საღამომშვიდობის საქმის კურსი განაგრძობს თქვენს პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. გვიყურებთ TV1-ზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93-სა და 5-ზე 102-სა და 8-ზე. Forbes Georgia საქართველოს ყველაზე შემოსავლიანი კომპანიების სიას აქვეყნებს. ყველაზე შემოსავლიანი კომპანიების რეიტინგი მხოლოდ შემოსავლების მიხედვით შედგა. სიაში 150 კომპანია პირველ ადგილს. კომპანია Socar Energy Georgia იკავებს 1,455,470,000 ლარით. შემდეგ პოზიციაზეა Energopro Georgia, რომელსაც მოსდევს PSP Pharma, GPC და Macticom. შეგახსენებთ, Forbes Georgia რეიტინგი საერთაშორისო აუდიტორულ კომპანია Grant Thornton-თან პარტნიორობით მოამზადა. საქართველოს მთავრობამ შეპესე ორბი ჯგუფი ბახმაროს კურორტ ბახმაროში სახელმწიფო საკუთრებაში არსებული 43269 კვადრატული მეტრი არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთით და მასზე დამაგრებული და განთავსებული შენობა ნაგებობების სიმბოლურ ფასად ერთლარად გადასცა. საპრივატიზებო პირობების თანახმად ინვესტორმა 5 წლის ვადაში პირადად ან მესამე პირის მეშვეობით აღნიშნულ უძრავ-ქონებაზე ან მის ნაწილზე მრავალფუნქციური კომპლექსი უნდა აშენოს, რომელიც მოიცავს სასტუმროს ან სასტუმროებს არანაკლებ 120 ნომრით, ასევე კომერციული დანიშნულების ფართებს, კვების ობიექტებს, სპორტულ მოედნებს და ასე შემდეგ. განკარგულებაში, რომელსაც ხელს პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე აწერს, აღნიშნულია, რომ ორბი ჯგუფმა პირადად ან მესამე პირის მეშვეობით 5 წლის ვადაში 50 მილიონი ლარის ინვესტიცია უნდა განახორციელოს. ავტომობილები, რომლებიც ტექნიკურ ინსპექტირებას ვერ გაივლიან, თუმცა გზებზე მაინც გადაადგილდებიან, თვეში ერთხელ დაჯერიმების ნაცვლად შესაძლოა 3 დღეში ერთხელ დაჯერიმდნენ. ამის შესახებ შინაგან საქმეთა სამინისტროს კვლევის და რეფორმების სამმართველოს ხელმძღვანელმა ბექა ლილუაშვილმა განაცხადა. მისი თქმით, სამინისტრო აპირებს პარლამენტს შესაბამისი ინიციატივა წარუდგინოს. დღეის მდგომარეობით ჩვენ ვაჯარიმებთ 30 დღეში ერთხელ, ასე ვთქვათ, პერიოდული ტექნიკური ინსპექტირების გამო და ეს იყო შეთანხმებული პოლიტიკის მიმღებთან, ასე ვთქვათ, ეკონომიკის სამინისტროსთან ეს გადაწყვეტილება, რადგანაც კანონში არ არის დაკონკრეტებული ზუსტად ეს პერიოდი და ჩვენ ეხლა საგაზაფხულო სესიის ბოლომდე დავაინიცირებთ ცვლილებების პაკეტს, სადაც დაზუსტდება, რომ 72 საათში ერთხელ მოხდეს ამ სამართალდარღვევაზე ადმინისტრირებას, ანუ დაფიქსირება და დაჯერება. კიდევ ერთი ინფორმაცია, რომელიც ავტომობილებს უკავშირდება 2020 წლიდან ავტოსატრანსპორტო საშუალებების კატალიზური გადამხნელით აღჭურის ვალდებულება და ჟანგბადის შთამთქმის კონდენსატის კონტროლი ამოქმედება. ამის შესახებ ასევე ორგანიზაცია საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისათვის მიერ ჩატარებული პერიოდული ტექნიკური ინსპექტირების რეფორმის მონიტორინგის შედეგებში აღნიშნული ანგარიშის მიხედვით ტექინსპექტირების რეფორმის ფარგლებში მნიშვნელოვან გამოწვევად რჩება გამონაბოლქვის შემცველობის კონტროლი. ამასთან პრობლემაა ის, რომ 2020 წლიდან ავტომობილში კატალიზატორის ქონა სავალდებულო ხდება, თუმცა ადგილობრივ ბაზარზე მაღალი ხარისხის კატალიზატორი ფაქტობრივად არ იშოვება. ავტოსადგურების რეფორმა წელს დაიწყება. ამის შესახებ BMG-ს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე მაკაკი საღირაშვილმა განუცხადა. მისი თქმით, რეფორმის ძირითადი ჩარჩო დოკუმენტი შემუშავებულია, მათ შორის საკანონმდებლო ცვლილებები, კანონის მიხედვით საქართველოში ავტოსადგურების ლიცენზირების წესი შეიცვლება. რეფორმა შეეხება როგორც ავტოსადგურებს, ისე გადამყვან კომპანიებს, როგორც ცნობილია, დაწესდება ახალი სტანდარტები, თუ როგორი უნდა იყოს ავტოსადგურის იერსახე და ავტო გადამყვანებში მომსახურების დონე. ვცდილობთ რომ გავაკეთოთ ამის პრეზენტაცია და შემდეგ უკვე ინიცირება, იმიტომ რომ საკანონმდებლო ცვლილებები არის საჭირო. ნორმატიული ბაზა უნდა შეიქმნეს და შემდეგ ამ ბაზის იმპლემენტაცია. რაც პრინციპში მომზადებულია როგორც მომზადებული გვაქვს დაწერილი გვაქვს. ასევე ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ საქმის კურსთან აეროპორტების თემაზეც გააკეთა განცხადება. კერძო დაკაკი საღირაშვილის განცხადებით არ არსებობს ზუსტი პასუხი იმაზე, როგორი მოდელი ჯობია აეროპორტების აშენება და მართვა, კერძო თუ სახელმწიფო. მინისტრის მოადგილე აცხადებს, რომ საქართველოში ორივენაირი მოდელი არსებობს. ერთ შემთხვევაში აეროპორტები იმართება კერძო კომპანიის მიერ, მეორე შემთხვევაში კი სახელმწიფოს მიერ. უკეთესი და უარესი მექანიზმი არ არის, თუ კი დიდი აეროპორტი გინდათ რომ ააშენოთ, რომლის სახსრებით შეიძლება მობილიზება უჭირდეს სახელმწიფო ბიუჯეტს, ამ შემთხვევაში ცხადია BOT კონტრაქტის ფარგლებში არის სწორი მექანიზმი. ხოლო რაც შეეხება შედარებით მცირე ზომის აეროპორტებს, რასაც გაწოდება ჩვენი სახსრები, ამ შემთხვევაში ცხადია უმჯობესია თვითონ ააშენოთ, თვითონ მართოთ.
წლის ბოლომდე თბილისში 60 ელექტროსატრანსპორტო საშუალების დამტენი დამონტაჟდება, როგორც BMG-ის მერიის კონების მართვის აგენტოში განუცხადეს კომპანია შეპესე ქართლი ენერჯი ვალდებული დედაქალაქის მასშტაბით პირველ ეტაპზე წინასწარ შერჩეულ 30 ადგილზე ელექტროსატრანსპორტო საშუალების დამტენები განათავსოს, ასევე მომდევნო ეტაპზე 1 წლის განმავლობაში კომპანია ვალდებული ელექტროდამტენები დამატებით მუნიციპალიტეტის მიერ მიწოდებულ კიდევ 30 ადგილზე განათავსოს, მუნიციპალიტეტი დამატებით ადგილებს მოსახლეობის მოთხოვნის მიხედვით განსაზღვრავს. საქართველოს სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა ახალი პროდუქტი ფასების კალეიდოსკოპის პრეზენტაცია გამართა, როგორც BMG-ის აქციაში განუცხადეს, ესაა სტატისტიკურ მონაცემთა ვიზუალიზაციის თანამედროვე მეთოდი, რომელიც ინფლაციის მაჩვენებლის სრულყოფილი გაანალიზების საშუალებას იძლევა. ამასთან გოგიტა თოდრაძის განცხადებით, ფასების კალეიდოსკოპის დახმარებით შესაძლებელია საქონლის და მომსახურების სხვადასხვა ჯგუფებზე ფასების ცვლილების მაჩვენებლის შედარება, ასევე ინფლაციის მაჩვენებლის ფორმირებაში მონაწილე საქონლისა და მომსახურების წონების განსაზღვრა სამომხმარებლო კალათაში. ფასების კალეიდოსკოპი წარმოადგენს მონაცემთა ვიზუალიზაციის თანამედროვე საშუალებას და გვაძლევს ინფლაციის სრულყოფილი გაანალიზების შესაძლებლობას. საქსტატის ვებგვერდზე განთავსებულია აღნიშნული ლინკი, აღნიშნული პროდუქტი და ეს იძლევა ამ ინფლაციის მაჩვენებლის გაანალიზების შესაძლებლობას და ხელმისაწვდომია ნებისმიერი დაინტერესებული მომხმარებლისთვის. აპრილში ლარში გაცემული სესხები გაიზარდა, დოლარში შემცირდა, კერძოდ 2019 წლის აპრილში წინათვისთან შედარებით საქართველოს კომერციული ბანკების მიერ ლარში გაცემული სესხების მოცულობა 125 მილიონი ლარით გაიზარდა, ხოლო უცხოურ ვალუტაში გაცემული სესხები 107 მილიონი დოლარით შემცირდა. ბოლო 1 წელიწადში ლარში გაცემული სესხები 1,6 მილიარდი ლარით არის გაზრდილი, უცხოურ ვალუტაში გაცემული სესხები კი 454 მილიონი დოლარით. 1 მაისის მდგომარეობით ორივე ვალუტაში ერთად 27 მილიარდი ლარის სესხია ბანკების მიერ გაცემული, საერთო სესხებში უცხოურ ვალუტაში გაცემული სესხების წილი 56%, ერთი წლის წინ ეს მაჩვენებელი 55% იყო. სააგენტო აწარმოებს საქართველოში დიასპორული ინვესტორების ბაზის შექმნას გეგმავს. სააგენტოს ხელმძღვანელის მიხეილ ხიდურალის თქმით, პოტენციური დიასპორული ინვესტორების ბაზა მუდმივად განახლებადი იქნება და მონაცემები მიეწოდება საგარეო საქმეთა სამინისტროს და სააგენტოს საინვესტიციო დეპარტამენტს. მისი თქმით, სააგენტო ბიზნესის ხელშეწყობის, ექსპორტის მხარდაჭერის და უცხოური ინვესტიციების მოზიდვის მიმართულებით ახორციელებს საქმიანობას. ხიდურალის განცხადებით, ქართული დიასპორის როლი ძალიან დიდია და იგეგმება მათთვის საინტერესო პროექტების შეთავაზება. თბილისის მერია საქართველოს სივრცის დაგეგმარების არქიტექტურული სამშენებლო საქმიანობის კოდექსის ამოქმედების გადავალებას ითხოვს პარლამენტის მიერ უკვე დამტკიცებული კოდექსის ძირითადი მუხლები 2019 წლის 3 ივნისს უნდა ამოქმედდეს, თუმცა როგორც მერიის წარმომადგენლები განმარტავენ, დედაქალაქის მთავრობა თბილისის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის სამშენებლო კოდექსთან შესაბამისობაში მოყვანას ვერ ასწრებს. მერია კოდექსის სხვადასხვა მუხლების ძალას შესვლას 2020 წლის 1 სექტემბრიდან ითხოვს. ურბანულ და არქიტექტურულ სამსახურებს ჩვენ გვაქვს ელექტრონული დოკუმენტბრუნვის სისტემა და სერვისებს მოქალაქეებს ვაწვდით ელექტრონული სისტემის მეშვეობით. შესაბამისად, როდესაც ეხლა გახდა ცნობილი თუ რა სახის იქნებოდა მშენებლობის ნებართვის გაცემის ადმინისტრაციული წარმოება, ან თუნდაც განაშენების რეგულირების გეგმის დამტკიცება და ასე შემდეგ, ეს არის ასასახი ჩვენს ელექტრონულ სისტემებში. რაც შეეხება დეპუტატების შენიშვნებს, დავით ჭიჭინაძე აცხადებს, რომ მერიას თადარიგი უფრო ადრე უნდა დაეჭირა და დღეს უბრალოდ ისინი სამშენებლო კოდექსის ამოქმედებას უშლიან ხელს, სამშენებლო ნებართვებს კი ისედაც დროულად ვერ გასცემენ. კომიტეტის თავმჯდომარემ რომან კაკულიამ შეიძლება ითქვას, რომ მერიის არგუმენტები გაიზიარა, თუმცა უფრო დაჩქარებულ რეჟიმში მოსთხოვა მუშაობა და სწორედ მისი ინიციატივით თბილისის მთავრობამ ყველა ქალაქმშენებლობითი დოკუმენტი სამშენებლო კოდექს 6 თვეში უნდა მოაგოს. Εμთვის ესე რასაც ამბობენ ეს არგუმენტები ის რომ შეიქმნება პრობლემები ნება და ამიტომაც რომ ჯერა რომ მე მგონი მართლა შეიქმნება ეს პრობლემები ის რომ ეხლა რატომ მივედით აქამდე სულ სხვა საკითხია ეს პრობლემები რო არ შეიქმნას ამიტომ ეგ თავადოთ 6 თვიანი ვადას 6 თვეში კეთილი ინებეთ და მოაწესრიგეთ და მოაწესრიგებელია ეს მერიაში ყველანაირი სერვისი შეფერხებულია ნაცნობობის გარდა არანაირი სერვისი არ იძლევიან რა თუ
თუ არ აყავთ მე მოსახლეობა მოდის მაჟორიტარი ვარ და პასუხებს ვერ ღებულობენ მერიიდან. ელემენტარულ პასუხებს იმაზე არ არის ლაპარაკი დადებითი თუ უარყოფითი. არანაირი ეს რა სერვისების არ გაცემა არ არის. რა მნიშვნელობა პირიქით მათ უნდათ ეს კანონი ავალდებულებს მათ სწრაფად, იმიტომ რომ თუ ვერ გაცემენ ისინი კანონის წინაშე იქნებიან პასუხისმგებლები, მათ ამ გადაწყვეტილებით უნდათ რომ კანონს აარიდონ თავი. სახელმწიფო საპენსიო სააგენტოს საქმიანობის 150 დღის განმავლობაში საპენსიო ფონდში 222 მილიონი ლარის საპენსიო დანაზოგის აკუმულირება მოხდა. სააგენტოს ინფორმაციით ამ პერიოდის განმავლობაში სქემაში 51810 კერძო კომპანია ჩაერთო, სისტემაში კი 793.029 ინდივიდუალური მონაწილის ანგარიში გაიხსნა. საპენსიო სააგენტოს საქმიანობის 150 დღის განმავლობაში ფონდში აკუმულირებულ 222 მილიონ ლარს 1.760.000 ლარის სარგებელი უკვე დაერიცხა. ინფორმაციისთვის საპენსიო დანაზოგები კომერციულ ბანკებში გახსნილ დეპოზიტებზე და ეროვნული ბანკის ანგარიშებზეა განთავსებული. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აჭარაში 5 მსხვილგაჭიანურებულ ინფრასტრუქტურულ პროექტს ასახელებს, როგორც BMG-ს არასამთავრობო ორგანიზაციაში განუცხადეს ღია წყაროებსა და საჯარო ინფორმაციას დაყრდნობით, მათ გადაამოწმეს თუ როგორ ხორციელდება ხელისუფლების წარმომადგენლების მიერ სხვადასხვა დროს დაანონსებული ინფრასტრუქტურული პროექტები აჭარაში. 5 შესასწავლი და შესწავლილი ობიექტიდან 2-ის მშენებლობა ჯერ კიდევ 2012-2013 წლებში დაიწყო, თუმცა დაპირებების მიუხედავად არც ერთი მათგანი ექსპლუატაციაში მიღებული არ არის. რაც შეეხება პროექტების ჩამონათვალს, ის ასე მოიყურება ბათუმის რესპუბლიკური საავადმყოფო, საფეხბურთო სტადიონი ბათუმში, ქობულეთის სასპორტო კომპლექსი, საზაფხულო თეატრი მახუნეთში და ქობულეთის ფიტოპათოლოგიისა და ბიომრავალფეროვნების კვლევითი ინსტიტუტის ახალი შენობა. სოფლიო ბანკი საქართველოს ენერგეტიკულ სექტორს 62 მილიონი დოლარი დააფინანსებს თანხა ელექტროენერგიის მიწოდების საიმედოობისა და ფინანსური გაჯანსაღების პროექტის ფარგლებში გამოიყოფა. პროექტი მიზნად ისახავს დასავლეთ საქართველოში ელექტროენერგიის მიწოდების საიმედოობის გაზრდას, ასევე საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის ფინანსურ გაჯანსაღებას და მოსამზადებელ სამუშაოებს კაპიტალის ბაზრებთან წვდომის უზრუნველს აყოფს. წელს ანაკლიაში მუსიკალური ფესტივალი ეკოვეივის 22-25 აგვისტოს გაიმართება. აღნიშნული ინფორმაცია BMG-ს ფესტივალის ორგანიზატორებმა დაუდასტურეს, რაც შეეხება იმას წელს რამდენი მილიონის ფინანსურ მხარდაჭერას მიიღებენ ორგანიზატორები სახელმწიფო ბიუჯეტიდან, BMG ამ ინფორმაციას განათლების სამინისტროსგან და ასევე ფესტივალის ორგანიზატორებისგან ოფიციალურად გამოითხოვს. ინფორმაციისთვის 2018 წელს მუსიკალური ფესტივალი ანაკლიაში 23-დან 26 აგვისტომდე გაიმართა და მასში 150-ზე მეტი არტისტი მონაწილეობდა. ისევ ანაკლის ღრმაწყლოვან ნავსადგურთან მისასვლელი საავტომობილო გზის და რკინიგზის პროექტირება აქტიურად მიმდინარეობს. ინფორმაციას გზების დეპარტამენტი ავრცელებს. საპროექტო ორგანიზაციამ საავტომობილო გზების დეპარტამენტს ანაკლის ღრმაწყლოვან ნავსადგურთან მისასვლელი საავტომობილო გზის და რკინიგზის მიმართულების 4 ვარიანტი წარუდგინა. წარმოდგენილი ვარიანტებიდან საავტომობილო გზების დეპარტამენტის ტექნიკურმა საბჭომ ერთ ვარიანტს მიანიჭა უპირატესობა. საპროექტო ორგანიზაცია შერჩეულ საუკეთესო მიმართულებაზე გააგრძელებს დამატებით კვლევა ძიების სამუშაოებს დეტალური პროექტის წარსადგენად აცხადებენ გზების დეპარტამენტში. 4 ივნისიდან ქუთაისის დავით აღმაშენებლის სახელობის აეროპორტში ოპერირებას უკრაინული დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია Skiap Airlines იწყებს. პირდაპირ რეისები ქუთაისიდან ოდესის და ხარკოვის მიმართულებით კვირაში ორჯერ Boeing 737 და 800 ტიპით შესრულდება. რუსეთის სახელმწიფო უწყებებს იმპორტირებული ღვინის შეძენა ეკრძალათ. შესაბამის განკარგულებას ხელი რუსეთის პრემიერ-მინისტრმა დღეს მოაწერა. დიმიტრი მედვედევის გადაწყვეტილებით ქვეყნის სამთავრობო და მუნიციპალურ დაწესებულებებს უცხოეთში წარმოებული ღვინის ყიდვა 1 ივლისიდან აეკრძალებათ. შეზღუდვა ყველა სახის ღვინის პროდუქტზე დაწესდა. აკრძალვის მიზეზად რუსეთის მთავრობის მეთაური ადგილობრივი მევენახეობა მეღვინეობის განვითარებას ასახელებს. საქმის კურსი ამით დასრულებულია. დღის შემაჯამელ გამოშვებაში შეხვდებით ერთმანეთს. მადლობა ყურადღებისთვის. დროებით.